გამარჯობა, მე ვარ ნიკა. ხო და ანუ ჩვენ ანუ გეიმერი ახალი ნიკა ბუაძე რო შეიქმნა, იმ მე ვარ. ეს მეხმარება ვიდეოების გადაღებაში. ანუ GTA 5 online-ით გადავიღებ მე ჩემ მეგობართან, ოღონდ და ახალი წლისთვის მეც ვიშოვი GTA 5 online-ით გადავიღებ მეც. ანუ მოკლედ ჩემა კლასება დამიწერე, თამაში გადაიღეო Call of Duty Black Ops 2 ზომბის, მაგ იქ თამაში და გადავიღებ კიდეც და ანუ თქვენც დამიწერეთ თუ რა თამაშები გინდა რომ გადავიღო კარგად და არ დაგაუწყდით კომენტარებში დაწერა.